ჩვენი სტუმრები არიან ორი არაჩვეულებრივი გინეკოლოგი, ერთი რომელიც ჩამობრძანებულია სულ რამოდენიმე დღით მე და ქალბატონი ნინო ჯიჭონაია, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. რომლებიც ცოტა გაკვირვებულები გიყურებდნენ ახლა რასაკეთებდით და და ჩვენ კიდევ ბატონი ივა კუზანოვის შემოგვერთება წუთი-წუთზე და სექსოლოგი ბატონი არჩილ ბაქრაძე, ზოგადად საუბრობთ აღზნებაზე და მე მგონი მოვიდნენ უკვე ჩვენი სტუმრები. კი, მოვიდნენ, შემოვძანდით. ვთხოვოთ რომ მობრძანდით. მოდი ბატონო მატვეი თქვენგან დავიწყებთ ესთეტიკური გინეკოლოგია, რომელიც პრინციპში არ არის სიახლე, მაგრამ ქართველებისთვის ჯერ ცოტა საშიში ოთახია, ან ინფორმაცია არ გვაქვს, ან არ ვიცით, რამდენად აქტუალურია ეს. Добрый день еще раз. Эстетическая оргинекология – это направление гинекологии, которое занимается лечением и коррекцией сексуального расстройства у женщины. Именно органической проблемы. То есть существуют психоэмоциональные проблемы сексуального расстройства, но существуют еще органические различные проблемы, связанные с нарушением функции тазового дна. Да, это может быть проблемы, связанные с аноргазмией, с олигооргазмией, нарушением качества сексуальной жизни в целом, и, соответственно, партнера, и супружеской пары в целом, что приводит к снижению качества жизни в целом, не только გინეკოლოგიაზე გამარჯობა. ვერ მოგესალმეთ უცებ, სადაც ხდება კორექტირება როგორც ორგანული რაღაცა დარღვევებისა, ასევე ფსიქოლოგიური, სადაც ზრუნავენ ეს არჩეულებრივი ადამიანები. ბატონმა მატვეი თქვა, რომ სწორედ ამის ნიადაგზე ძალიან ბევრი ოჯახი იშლება, იმიტომ რომ არ არის ხარისხიანი სექსი და არის დის ორგაზმია. ორგაზმი არ გვაქვს. ბატონო ივა, რამდენად ხშირად მოგვართავენ ქართული ქალები სწორედ აი ამ საკითხით, რომ უარონ თავის დარღვევებს? იმიტომაც რომ ხშირად მოგვართავენ, იმიტომაც ეგრეთ სერიოზულად პრინციპში უდგებით ამ საკითხს. ჩამოვიყვანეთ სპეციალისტი, ერთ-ერთი წამყვანი ამ დარგში, რომელიც დაგვეხმარება ჩვენ დაუნერგოთ ახალი მეთოდები. აი კორექციის გარეთა სასქესო ორგანოების მარტო სასიცოცხლო ბარგეებზე არა ლაპარაკი. როგორც პატარა, ეგრე დიდი სასიცოცხლო ბარგეებზე. ეგრე საშვილოსნოს თვითონ ფორმაზე, ნუ ეგეთი არის წერტილი G, იმის აქ ბევრი პროფესიონალური ეგეთი ტერმინები მოგიწევთ, მაგრამ წერტილი G ძალიან პოპულარულია. ძალიან მძიმეა, მაგრამ ყველაფერი მიმართულია იმისთვის, რომ სექსუალური პოტენცია გაუმჯობესდეს და ავამაღლოთ. ანუ თქვენთან მოსულ პაციენტს გარანტიას აძლევთ, რომ გარანტიას მედიცინაში არავინ არაფერს არ აძლევს. 100%-იანი გარანტია არსებობს. შედეგიანია საკმაოდ. ანუ უცხოელი სპეციალისტის ჩამოყვანა იმიტომ გახდა საჭირო, რომ ხშირი იყო ასეთი მომართვები, ბატონო? ხშირი იყო, ზუსტად აქედან დავიწყე, რომ ხშირია ეგეთი მომართვა. უფრო აი ქალების 40 წლის გადაცილებული, რომელსაც უკვე 2-3 შვილი ყავს. აი მაგათ საკმაოდ უკვე დარღვეული აქვს, რამაც ფიზიკური ნაკლი აქვს, რაიმე და ამას გაუსწორებს ბატონი მატვეი. დიახია, ნუ აი საშოს ანუ არასწორი მშობიარობა ვთქვათ, იქ ნაკერი, ნახებით, როგორც ამბობენ. ფიზიოლოგიურად ფართოვდება რა ბატონ არჩილ. ყველაფერი და ეს ქმნის პრობლემებს. ბატონ არჩილ, სულ ცოტა ხნის წინ წავიკითხე, არ ვიცი ხა მართალია თუ არა ეს, Independent-ში იყო ესეთი სტატია, სადაც ეწერა, რომ ეს არის ადამიანის მდგომარეობა და არა ეს ორგაზმი. ადამიანის მდგომარეობა ჯიწერტილი არ არსებობს, შიდა ჯიწერტილი, ეს არის მხოლოდ ფსიქოლოგიური, ფიზიკური მდგომარეობა ადამიანის, რომელსაც თვითონ აღწევს თუ ეს მას აქვს ამის განწყობა და თუ აქვს ამის შესაბამისი რაღაც სიტუაცია, ქალებს გულისხმობ. ეს ასეა თუ მოდით იცით როგორ გავაკეთოთ. მე ჩემ თავს უფლებას ვიცემ, რა კი ისეთ საკითხებზე უნდა ვისაუბროთ, რაც სტუმარმა ილაპარაკა. მოდით ბოდის მოვხდი აუდიტორიას და რუსულად ეგებ რო გასარკვევია. ნუ მე შევეცდები რომ შეგადაში არა батону арчил да ჩვენ მოგვეხმარებით ქალბატონო. Мაშინ ორ ситуацию вот значит я извинился, что перед вами фактически я был очень благодарен, что вы приехали поделиться опытом для того, чтобы наша прекрасная палата стала еще прекраснее. И сейчас я с вашей позволения перейду обратно на грузинский язык. Это в качестве уважения вашего приезда. Мадლობა, კარგია, ჩვენ გადავუხმართ. ესე იგი, მოდით ესე გავაკეთოთ. აბსოლუტები არ არსებობს. რა თქმა უნდა, კი, ყოფილა შემთხვევები, რომ ქალს განუცდია ორგაზმი, რომელზე დაკვრისას. იმიტომ რომ ისეთ ემოციურ, მაგრამ ანუ ემოცია ეს. ქალში ორგაზმი არის თავში, მამაკაცში და მაგრამ ბატონო, ნუ გავიჭრებით თავში. რაღა თქმა უნდა, დეტალებს აქვს უდიდესი მნიშვნელობა. ამის გარეშე არაფერი არ ხდება. ორსულობის შემდეგ
რა თქმა უნდა ხდება გარკვეული ეს კი დაყოფის თავი საკმაოდ დიდი წარმოდაქმნელი. მაგრამ ელასტიური სხვა არსებობს. რა თქმა უნდა ელასტიური და სხვადასხვა კალს ეს ელასტიურობა სიგარეტის ფონზე. სიგარეტი არაო? გახდობის ფონზე. აი იცით ვთქვი უამრავი ასე ვთქვათ აგრესიული გარემოს ფონზე ეს ელასტიურობა ყველა ერთნაირი არ აქვს. გარდა ამისა ტექნიკა სიყვარულის ასევე წამყვანია. ხარისხო სექსი. ბატონი ერთად ვზივართ აქ, იმიტომ რომ აქ რაზეა ლაპარაკი, იცით, არსებობს ორგანული ბაზა, რომელზედაც ბატონები, აი ჩვენი სტუმარი არკადი სერგეევიჩი და ბატონივა, ასე ვთქვათ, ეხლა ცდილობენ ახალ სართულზე ავიდეთ ამ ორგანულ ბაზრობაში და ამიტომაც მე მოგძალებულად ასე ვთქვათ, ყოველთვის გავუკეთებ ბექინგს აი პაციენტებთან, იმიტომ რომ შემდეგ რა თქმა უნდა ნებისმიერ ბუტებრო წურზე კარაქს რო წავსვათ, მე გამოგიხიზილავა საჭირო, ანუ ფსიქოლოგიური რა თქმა უნდა რეკომენდაციები საჭიროა. ამიტომაც აი სტანდები არსებობს და გარანტიებს რაც შეეხება. ბატონიო, მოგძალებული და მორიდებული კაცი რო იცის რომ გარანტიები არსებობს, მე ვიტყვით იმ გარანტიას. მე მაქვს მედიერება უკვე 30 წელზე მეტი, ვიცნობთ ერთმანეთს, მეგობრობდეთ და არ იძახის ერთ რამეს. ყველაფრის გარდა, აი ესთეტიური ქირურგიის გარდა, მიკროქირურგიული ბაზა აქ ისეთი და ყველა მიცის მიკროქირურგია, რომ რას ნიშნავს, როდესაც ქირურგმა იცის. მიკროქირურგის მიერ ჩატარებული манипуляция და ჩვეულებრივი დასწავლი კაცი სხვადასხვა კაცი ყოველ შემთხვევაში გამოაჯამთენ. რაღაცას აი მე, სწორედ ეს არის გარანტია, რომ სწორედ ამ კაცის ხელით გაკეთებული იქნება. ბატონო არჩილ, ბატონო ივა, თქვენს მოგმართავთ. აქ საუბარია გამოჯამრთელებაზე. მოდი მაყურებელს ავხსნათ, პირველ რიგში რომ ჩაიხედათ თქვენს პრეის-კურანში, პირველი წერია სასირცხო ბაგეების კორექცია, ხო? ანუ როგორ უნდა გამოჯამრთელდე, თუ კი კორექტირებას გამიკეთებთ სასირცხო ბაგეებზე. და რა შემთხვევაში კეთდება? მე ახლა თქვენ მოგმართავთ ორის ბატონო მათვი, ქალბატონი ნინო. დამიცავთ რომ ესთეტიკური გინეკოლოგია ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ მოგვარება ინტიმური ცხოვრების. არა, კორექციაზე მაქვს საუბარი ახლა. უშნოა და ლამაზი ხდება, ამ ვერ არ ვიცი. დიახ, რა თქმა უნდა. გარკვეული ტექნიკების დროს ეს არსებითი ფაქტორი ხდება. ევროპისკენ მივდივართ ასე რომ ეს დასულ კითხვაზე ვაპატეთ რომ ჩავერეხოთ გიფასუხეთ. კარგია, მომწონს, იმიტომ რომ დროა გავერკვეთ რას ნიშნავს, რომ ყოველთვის ამ თემასთან რაღაცაერთ არ უსმენთ და არ ვსაუბრობთ. არის დეფექტები, როგორც შეძენილი, ასე თანდაყოლიც და ქალები ამ პრობლემით ცხოვრობენ, იმიტომ არ იციან ვის მიმართონ და საერთოდ მოგვარებადი არის თუ არა ეს პრობლემა. როდის უნდა შევიძინო? რა შემთხვევაში უნდა შევიძინო? აი, მშობიარობის შემდგომი პერიოდი, იმიტომ რომ მშობიარობის შემდგომ, რა თქმა უნდა, იქ არის მთელი რიგი ცვლილებები, სასირცხო ბაგეების, როგორც მცირე, ასე დიდი სასირცხო ბაგეების. ანუ რთული მშობიარობისა სადაც ხდება კვეთა, შემდეგ გაკეთება. ამას გულისხმობთ, ხო? დიახ. იქნება შემდეგ, რომელიც უქმნის ძალიან დიდ დისკომფორტს სქესობრივი ცხოვრების პერიოდში ქალს და მამაკაცსაც ალბათ. შემდეგ ხდება აი თუ იყო დიდი ნაყოფი მშობიარობა ან მეორე მესამე მშობიარობის შემდეგ უფრო ხშირად ხდება საშოს წინა კედლის და უკანა კედლის დაწევა, რომელიც შემდგომ ითვალისწინებს იმას, რომ არის შარდის შეუკავებლობა, გაზების შეუკავებლობა. აქტის დროს თუ ზოგადად დღის განმავლობაში. ისედაც რა თქმა უნდა და ამიტომ ამის ეს არის უკვე სამედიცინო ჩვენება. რომ უნდა გაკეთდეს ყველა შემთხვევაში კორექცია. და კორექცია უნდა გაკეთდეს აუცილებლად, რომ იყოს სრულყოფილი ინტიმური ცხოვრება. იმიტომ რომ სრულყოფილი ინტიმური ცხოვრება ეს არ არის მარტო თქვა სილამაზე, ეს არის ხალხარ ჯამრთელი, უბრალოდ კარგი ჯანსაღი სექსი. დიახ, აუცილებლად. შემდეგ არის კიდე სამედიცინო ჩვენებები ის, რომ აი როდესაც არის ანორგაზმია, მაშინ რა თქმა უნდა ხდება ისეთი პრობლემები, ეს ნერვული სისტემის პრობლემები, ხალი არის ახსნებადი, შაკიკების ერთ-ერთი გამომწვევი მიზეზიც არის ეს ანორგაზმი. ანუ ესე შაკიკი აქვს შეიძლება წილი პროცესის მიგულისხმოს არ აქვს ორგაზმი. დაკაზანა. შემდეგ არის ფიზიოლოგიური თვალსაზრისით. დიახ, დამტკიცებული არის. შაკიკი ანუ ქალებო ის დროა მიმართოთ ბატონი მატვეი სანამ ჩამოსულია კონსულტაციას ის აუცილებლად გაგიცეთ. ფიზიოლოგიური თვალსაზრისით მინდა თქვა ის, რომ როცა არის ანორგაზმია, ხო, მაშინ არის შეგუბება, მცირე მენჯის ღრუში არის შეგუბებითი პროცესები, ესე ვენური სტაზი და ეს რა თქმა უნდა იწვევს შემდეგ ასეთ დაავადებებს, როგორიც არის საშუალო სინდრომიომა, რომ კარგად არ მიეწოდება და იქ მიკროცირკულაცია საშუალო მენჯის მცირე მენჯის ღრუში დარღვეული არის. შემდეგ არის სიმშრალე, შალი ხდება ლორწოვანი კაცი, რომელიც უქმნის დისკომფორტს, აი წვა, ქავილი, სადაც ქალები მოგმართავენ, აი
არის წვა, ქავილი. როცა ტელეფონის ნომერს გამოვაცხადებ, სანამ გააგრძელებდეთ საუბარს, ბატონი კუზანოვის კლინიკის ნომერი, მე დარწმუნებული ვარ, რომ ბევრ ქალს უნდა რომ მივიდეს და კონსულტაცია გაეროს. ეხლა ჩამოსულ ბატონ ეკიმ მატვეისთან 595505077 და 555402020. თავისუფლად მივძანდით და მოიწესრიგეთ ჯანმრთელობა. მე ესთეტიკაზე აღარ მაქვს საუბარი. хочу к вам обратиться. რა ოპერაციებს ჩაატარებს კონკრეტულად ის რაც შეიძლება მეუპასუხოთ ამაზე. აი ბატონი არტემია დაბადებული იმისთვის რომ ქირურგიული კორექცია ჩვენთა კლინიკაში კეთდება საერთოდ კეთდება. მე დიდი ხნის წინ ნახე ეს კაბინეტი და კითხვა დავსვი რა ხდება და ამიხსნა. მაგრამ აი მალა ინვაზიურია ეს მცირე ინვაზიური მეთოდებით აი ამის გასწორება აი ზუსტად მასტერია ბატონი ალექსეი. ფილერების გამოყენებით ბევრი რაღაცის შეიძლება გასწორება. ეს კი ოპერაციაც არაა. ეს არის პროცედურა, რომელიც ამით კეთდება და საკმაოდ ეფექტური და მაგრამ ბატონო ივა, ჩვენ ძალიან ბევრჯერ ვახსენეთ დღეს ჯი-წერტილი. მე მაინტერესებს თქვენი აზრი. რამდენმა ქალმა იცი ზოგადად რას ნიშნავს საქართველოში ჯი-წერტილი? როგორ ეს პრობლემა. Când ar găsi statistica, rabe, arsebă? არა, არ არსებობს. სამწუხაროდ, თუ დაბერო ბოჟი რუკი, პარდონ, სამწუხაროდ იცით რა ხდება, აი რა უნდა ვთქვა. აი სექსუალური მორალის ლიბერალიზაციამ გამოიწვია ბოლო ხანებში ზვავისებურად. მართლობს მოსული ქალბატონების აი ახლა უფრო ბევრი ქალბატონი მოვა, იმიტომ რომ ჩვენ გამოკითხვა ჩავატარეთ სტატისტიკა, მაგრამ ჩვენი სტატისტიკა. ნახოთ და მე კომენტარი მოდი ნახოთ, იციან თუ არა ქართულმა ქალებმა რა არის ზოგადად წერტილი ჯი. იცით თუ არა რა არის ჯი-სპოტი? არა ვიცი. არა. არა ვიცი, არ სვენია. არა, პირველად მესმის. არ ვიცი გენათვალე. არა. არ ვიცი, ნამდვილად. იცით თუ არა რა არის ჯი-სპოტი? რა? ჯი-სპოტი. არა. არა. ჯეკპოტი? არა, ჯი-სპოტი. არა. არა. აი ჩვენი სტატისტიკა, არავინ არ იცის რა არის. თქვა. უბრალოდ ეს ასე თქვა და გამიჯმოიადარო და საქმე რაშია ბატულობს იმის გამო რომ სოციალური როლი ქალის ბატულობს ჩდება პრეტენზია მაღალი ხელფასი იჩეს მაღალ პრეტენზიებს მათ შორის სექსუალურ პრეტენზიებსაც და უფრო მეტი ზვავისებად ამიტომ ძალიან აქტუალურია აი ეს დღევანდელი საუბარი ბატულობს და ვლინდება ეს კოლოსალურ აი სიცარლე ვაკუუმი განათლებაში და გვიხდება აი ძალიან ბევრი ახსნა გადმარტება მოდით უკვე ამ გადაცემის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასე დაუფიქსიროთ თუ დიდი მადლობა რომ ვთქვათ რომ არსებობს ესეთი წერტილი ჯი რომელზედაც ძალიან ბევრწილად დამოკიდებული ეს არის საშოს ზედა ასე ვთქვათ კედელთან და კლიტორსა და კლიტორის მიღმა განლაგებული წერტილი ადგილი რომელიც ქალების უმრავლესობას აქვს თამაშობს ქალების უმრავლესობაში თამაშობს საკმაოდ ძლიერ როლს სექსუალური დაკმაყოფილებაში და ის გამო ადვოკატები უამრავი აფრიკიდოები და ასე შემდეგ ეს ამ წერტილის კორექცია რა თქმა უნდა ბევრს შეღავაც მისცემს აი დიდი მადლობა რომ ეს გამწვავებულად წითელი მწუხე წითელი ფანქრით გავსვით ხაზი რომ ვინც გისმეთ იცოდე რომ კი არსებობს ესეთი რამე და საჭირო კონსულტაციები ასე თქვა სპეციალისტებთან კი ნამდვილად საჭიროა და თქვენ ახსენეთ იცით რა პრობლემა რაშია ძალიან ბევრი გაქორწინება სწორედ ამის ეს არის და მარტო ჯიტი კი არა საერთოდ ეს პრობლემა რაზეც ჩვენ საუბრობთ სექსუალური დიაგნოზი იმიტომ ძალიან ბევრი მალავს ამას მალოს ნუ ძალიან სიძღული იყო ამაზე საუბარი დღეს ასე ვზივარ და ვსაუბრობ დიახ საკმაოდ დიდი პროცენტი უკავია ზუსტად აი სექსუალური არასწორი მიდგომი და კი გეთანხმებით და სტატისტიკად მაგრამ მამაკაცის ეგრევე ხალის ბატონო ივა ალბათ ყველაფერი იცით ხო ბატონო ივა რანაირად ხდება ამ ჯი-წერტილის კორექცია როგორ თქვენ კი ახსენეთ რომ არაინვაზიურია ნაკლებად ინვაზიური მარტივად რომ მაყურებელი მიხვდეს როცა იწელება კედლები ეს ჯი-წერტილიც იწელება და ხდება ეგეთი ბლანკი ეს მშობიარობას დაუბრალოთ თუ ზოგადად იწელება წესი მშობიარობა იწელება და ფილერის შეყვანა იმ წერტილის ანუ რომელი ფილერი აიქ რო შეყავთ ხოლმე დიახ დაახლოებით მაგრამ ეს სხვა ფილერია ხო, ნუ მე უბრალოდ ფილერია, მაგრამ პრინციპში იგივეა. იმას მოცულობას უმატებს და ცოტა აქვეითებს ქვემოთ.
ჩამოყავს. ჩამოყავს. 8 თვით თუ მთელი ცხოვრებით. არ ემთხვი ფილერი ხო 8 თვით ფილერებით ყოველდღე უნდა იკეთოს ყოველდღე. არის და 1-დან 3 წლამდე. მე მეგონი მუდმივი იყო, დიახ. Артемий, сколько месяцев держится вот этот филлер на точке G? ანუ 1 წელი გარანტირებული მაქვს კარგი აღზნება და ორგაზმი. მე მგონი ღირს მისვლა. თავარეს მექანიკურად არ მიუდგეთ ვკუპე ასე კომპლექსია ასე ვთქვათ აი ამიტომაც ეს სტანდარტები არსებობს გინეკოლოგი პაციენტი ხირურგი სექსოლოგი აქ ურთიერთ თქვენი კონსულტაცია აუცილებელია. სექსოლოგი როგორც წესი საჭიროა ანუ შეიძლება ბავშვს მერეც მაგრამ აი საკვანძო მომენტი საჭიროებს იმიტომ რომ მაინც რა თქმა უნდა ქალში ორგაზმი არის თავში იმიტომ რომ მე თუ აქ მაქვს პრობლემა ჯიწერტილის თქვათ დიდი გაფართოება მნიშვნელობა რა თქმა უნდა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ეს არის ორგანული ბაზის გარეშე საშოს გარეშე დაუშვათ ქალსაშურო არ ხოთეს ორგანიზმი იქნებოდა ლაპარაკი ასე აბსოლუტურად შევეშვით მაგრამ რა თქმა უნდა ამიტომაც არის გვერდით სპეციალობები და კაი ურთიერთობები ასე ვთქვათ შორის სასიკეთოა ანუ ზოგადად ქართული ქალის ჯანმრთელობა გარეთ სასქესო ორგანოების ანომალია და კორექცია რას ნიშნავს თუ შეიძლება რომ კორექცია რას ნიშნავს? აბა გიპერტრაფირованный მცირე ბაგეები, როცა გიპერტრაფია ეს კი ზომით საკმაოდ ჭარბი ზომაა. ეს უშლის როგორც ქალს ეგრევე მამაკაცს. ანუ სასისხო ბაგეებისგან რითი განსხვავდება ეს ოპერაცია? თუ იგივეა. არა, ეს ოპერაცია ოპერაცია და ის ინვაზიურია. ეკეთება ამებს და ნუ აი ხო პლასტიკური ქირურგი ამისთვის რომ გაახადოს ეს ყველაფერი ლამაზი და ესთეტიკური. არ ბატონო ივა, ერთი უხერხული კითხვა. საიდან უნდა ვიცოდე ლამაზი მაქვს თუ უშნო, იმიტომ რომ ძირთად ხალი თო მიხვდებით ამას. ანუ ყველა ქალი თავად ხვდება ჩარევა არის საჭირო თუ არა. საკუთარი აიცით ეს არის საკმაოდ სერიოზული პრობლემა სწორედ ადორგაზმების დროს. როდესაც მოდის ადორგაზმი ქალი იცით იწება მუშაობა იწყება ბევრმა ქალმა როგორც წესი არც ის თავისი ორგაზმული წერტილები. ანუ ის არეები თავის ორგანიზმზე, რომელთა ეფექტური გაღიზიანებით ადვილდება და იოლდება მიღწევა და ამის სწავლაა საჭირო. თქვენ წარმოიდგინეთ, ამისთვის არის ქალთა სექსოლოგია, ამისთვის არსებობს. ხშირად ჩვენ ვეხმარებით, ანუ იქ კი არ იღებს ქალი ორგაზმს სახში, მაგრამ ვეხმარებით მასწავლოთ და პარტნიორებთან მუშაობა, რომ აი შენ აი ესეთი ქალი გქონდეს. ყველა ქალი გადმეორებელია. ყველა თავის ინდივიდუალური ნიუანსები აქვს. აი ამ ნიუანსების ფრიგიდული ქალები არ არსებობენ მართალია? ფრიგიდული ქალები. იცით რა აბსოლუტური ფრიგიდული ქალი ეს არის ალბათ 1%. როგორც ეს არის ეგოიზმზე და ბაბაკაცურ ეგოცენტრიზმზე წარმოშობილი, ასე ვთქვათ, გაუბედურებული, დამსხვრეული პიროვნებები, რომლებიც სამწუხაროდ ძალიან გვიან ხდებიან ამას. ნინოს მინდა ვკითხო დიდი ბოდიში, ნინო, შენი აზრით, ფრიგიდული ქალები ბევრი არიან? მე ვფიქრობ, რომ არ უნდა იყვნენ წესი და რიგით. როგორც ყველა ქოთანს აქვს თავის თავსახური, ალბათ ყველა კაცი, რომელიც მას ფრიგიდულს არ გახდა. ხო, მაგრამ როდესაც ბაბაკაცთა პოპულაციის, ასე ვთქვათ, უმრავლესობას მიაჩნია, რომ სქესური აქტის შესრულება უკვე ნიშნავს პოტენციას და არა ქალის დაკმაყოფილება. აი მეორე ამოცანა კიდევ ესეთი გადაცემების, რომ ბაბაკაც უნდა ესმოდეს, რომ პოტენტური ბაბაკაცი არის ის, ვისაც შეუძლია თავის პარტნიორის დაკმაყოფილება და არა ვისაც შეძლებს გენიტალიების ასპექტად ხო და ის ქალი ფრუსტრაციაში რჩება, ყოფილა კურიოზული შემთხვევა. ბატონო ივა, მე მაინტერესებს უბრალოდ მამაკაცებს თუ ჭირდებათ ეს ფილერები, თუ ხდება მათი კორექციაც და თუ მოდიან საერთოდ ქართველი მამაკაცები თქვენთან ასეთი პრობლემით. საკმაოდ ბევრი მოდის და უფრო ახალგაზრდა ბიჭები მოდიან, რომელიც აი ზუსტად არასწორ ქალთან როცა გაივლიან და ქალი რაღაცას ჩაუგდებს თავში, იცით, აი მამაკაცის ისე არასწორი ქალები უფრო მეტნი არიან ფარმაში რომ მიყავს მამიკოს. ხო, ნაი 18 წლის, 19 წლის და როეწვიან, ვინ ეს რაღაცა რა ქონია. всё, ეს უკვე დაკომპლექტებულია. ანუ მთელი ცხოვრები დაღუპულია ეს. და არასწორი მამაკაცები რას აკეთებენ ამ შემთხვევაში? თუ შეიძლება რომ დავუშვათ ფსიქოლოგიური მომენტი იყოს ეს ფრიგიდულობა ქალისა მამაკაციდან ჩადებული. ეგოისტია ეს მამაკაცი. და რა ვუყოთ ასეთ მამაკაცებს? ბატონო არჩევს. კასტრაცია. აი ეს ყველაფერი ჩვენ გვაქვს გავლი ბევრი კლასში პავლოვის რეფლექსია. როდესაც ქალის ფრიგიდობა მოხდა ერთხელს და მოხდა ბევრს მესამეს და განუვითარდა რეფლექსი მორჩება, ის დაგრევა ძალიან ძნელია ხდება. იგივე მამაკაცებში. და ხაბორი პორტო მოხდა მეწავთან, რომელსაც უნდა რომ მიიბას და სპეციალურად ისე გააკეთა, რომ დახვეათ რომ
ალბათ ახევრად რაღაც მოახერხოს და ფული თლად გამოართოს და მე სხვასთან არ გაიქცეს, იმიტომ რომ შენ დაგციდებენ. ხალიბდება რეფლექსი, რომლის ხრევაზე მე იცით რამდენია საჭირო, იმიტომ რომ კაც მიაჩნია რაღაც იმიჯია ბავშვობიდან წამოსულ იმიჯი, აი ეს არის კულტურის სექსუალური კულტურა არ გვაქვს. არა ხო და არა მაგდება და პირველ რიგში ეს ტელევიზიების დამსახურება ბოლო 2-3 წელიწადი ამ ქარიშხალმა გადაუარა მე ჩემთან ბეზესზე მოვკვე ტელევიზორში მაგრამ უშეც ამ თემაზე საუბრობთ ბატონო არ იცით რა ხდება ხო აი ეს ბატულობს და აქ არის თქვენი დამსახურება რომ ვიცოდეთ რომ სექსუალური კულტურა ეს არის ადამიანის ზოგადი კულტურის ნაწილი გუშინი ხო ამაზე ლაპარაკი საბართავ დარღვევებს სწორედ სექსუალურად გადუვითარ დაბალ საფეხურზე მდგომი ადამიანები ასე იმიტომ რომ დაბალ საფეხურზე მდგომი ადამიანს არ სჭირდება რაღაც ძალადობა ის ასე ვთქვათ განვითარებულია ხო ახერხებს ყველაფერს რომ ბედნიერი გახადოს თავისი პარტნიორის ძალიან კარგი რამდენი დღით არ ჩამოსული ბატონი ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა არ შემიძლია დავტოვო უყურადღებოთ ეს თემა საშოს კედლების დაწევა ჩამოვარდნა ჩამოწევა არ ვიცი სწორად ვამბობ თორე რამდენი რთული ოპერაცია ეს უკვე რაღაც ფიზიკურ რაღაცებთან არის დაკავშირებული და კეთდება თუ არა თქვენთან რთული ოპერაცია მაგრამ ეს კითხვა ალბათ ჯობია თავბრონ ნინოს დაუსვათ ჩვენი გინეკოლოგია და მუშაობს ამ რამდენად რთული ოპერაცია კაპიტონინო საერთოდ ოპერაცია ყველა რთულია რა თქმა უნდა მაგრამ ნუ ფილერზე რთული იქნება ახლა რა თქმა უნდა დიახ ფილერზე რთული არის რა თქმა უნდა მაგრამ ჩვენ ზონოს კლინიკაში ძალიან მაღალი პროფესიონალები აკეთებენ ამ ოპერაციას და სირთულე არ არსებობს კარგი მაყურებელს და მე დიდი ბოდიში გაწყვეტინებ ძალიან გვაინტერესებს რა შეიძლება ღირდეს ჯიწერტილის გაფართოება Сколько стоит такая, вот, скажем, увеличение точки в Москве? В России такая процедура стоит около от 30 до 55 тысяч рублей. А у нас? Примерно в долларах это 800. А ну $800 ფარგლებში ლარებში გამოდის. ალბათ იქნება 700-600 ლარი. 700-600 ლარად გარანტირებული ორგაზმი გაქვს ვერმად იაფი 7 ნოემბრამდე ბატონი არტემი გახლავთ საქართველოს თქვენ შეგიძლიათ მიბრძანდეთ და ის გაგიწევთ კონსულტაციას მე კიდევ ერთხელ ტელეფონის ნომერში უგზნავის ცენტრის 595505077 როგორც ბატონმა არჩილმა თქვა რაც უფრო მეტად განვითარებულია სექსუალური კულტურა იმიტომ რომ ნაკლები აგრესია საქართველოში ასე რომ ნუ შეგწყვება გაიცანით თქვენი სხეული და მოუარეთ ჯანმრთელ სექსს შეგიძლიათ რომ ერთი წუთი მე დამითმოთ? აბა გისმენთ. ბატონო არჩილ, თქვენთან მაქვს ერთი შეკითხვა. როგორ ფიქრობთ, აი ესეთი კერძები, რომელსაც ახლა მე ვამზადებ, აფროდიზიაკები, რომლებიც აღაგზნებენ პრინციპში რაღაცა პროდუქტები ასე რომ სოფლიოში ცნობილი იყო, რეალურად მოქმედებს თუ არ მოქმედებს? იცით რა არის? კერძი კი არა. აი თვითონ ლამბაქი რომელში ძდებს თუ ის არის შესაბამისად წარმოდგენილი და ეს ლამბაქი ისიც უკვე შეიძლება ისეთი ადამიანი რომელიც სულს და გულს დებს ამ გერში მაშინ ხო ის ხო საერთოდ მithumet ეს ასე რომ ანუ გწერა ამას სამზარეულოს აქვს მაგია ხო? თავისი მომაჯადოებელი მაგია აქვს სამზარეულოს. რამდენი სექსუალური სცენა იწყება ფილმებში სწორედ სამზარეულო და ქალურობის გამოვლენით. ეს მე მოვახერხე და ერთი კურსი წავაკითხე ბატონ ვლადიმერ ასათიას ეს ფილოსოფიური ესთეტიკის დოქტორია ეროტიკა ხელოვნებაში ბედნიერი ვარ ყველაფერში ეროტიკა აი ამის გაგიწევთ დავინახოთ ბატონო არჩილ ხელოვნება ნამდვილად ხელოვნება არის მე თვითონ არ მოვხსოვარ როგორც ხედავთ აქ თქვენთან სტუდიაში ხელოვნების ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი ვარ სადმე ისეთ ხმაურია ადგილას წავაკითხო ეს კურსი მოკლედ კურსი სანამ მე სიამოვნებით მოусმენდი ამ კურსს დიდი მადლობა მობრძანებისთვის იმედი მაქვს რომ ბევრი ქართველი პაციენტი გეყოლებათ და ჩვენი სექსუალური კულტურა ამაღლდება და აგრესია დაიწევს გადაცემის შემდეგ ნაწილში რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით ნინო კიდევ ერთ კერძს